დღეიდან, ანუ 1 აპრილიდან ჩვენს ქვეყანაში რამდენიმე მნიშვნელოვანი რეგულაცია ამოქმედდა. ცვლილება 6 სხვადასხვა სფეროს შეეხება და მე შევეცდები ამ რეგულაციების შესახებ მოქალაქეებს ინფორმაცია მივაწოდო. კერძოდ, დღეიდან ნებისმიერი სისქის პლასტიკის პარკების წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია იკრძალება. შეგახსენებთ, რომ საქართველოს მთავრობის ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით 2018 წლის 1 ოქტომბრიდან 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკის წარმოება და იმპორტი და რეალიზაცია უკვე აიკრძალა. ამავე რეგლამენტის მიხედვით 1 აპრილიდან სრულად იკრძალება ოქსოდეგრადირებადი პლასტიკის პარკების წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია. კოდექსის მიხედვით რეგულირების წესის დარღვევა მეწარმე სუბიექტის 500 ლარით დაჯარიმებას და შესაბამისი პროდუქციის კონფისკაციას, განმეორებით ჩადენილი ქმედება კი მეწარმე სუბიექტის 1000 ლარით დაჯარიმებას და ასევე პროდუქციის კონფისკაციას გამოიწვევს. ვნახოთ, რას ფიქრობენ ამ საკითხზე მეწარმეები და მოქალაქეები. ჩვენ შეგვიძლია მათი შეფასებები მოვისმინოთ. გაგრაუნატიო. მივიდივარ, უკან მივიდივარ და ვიზირიებით, ეგ არის რა. მე რა ვუყო, შვილიშვილს რა ვუყო. შვილიშვილი დარდემა, რა ვუყო. მე ასფალტს ავლოკამ და შევჭამნე, ბავშვებს რა ვუყო. ყველაფერი უკან მიდის. ეს რა გითხრა. აი ხა, პარკებს დიდი კაცი ყალობს ეტანება და მოტანილი აქვს და მას გაებს ხომ არ გააფრთხილებს და მოტანილი და არ აყიძირებს. ფრთხილება ბზარდება არაფერი არ მოსულ, სიტყვიანი გაფრთხილება არის ტელევიზიით, ისე სადანაჩენი არაფერი. მაგრამ ამოუყიდი და თავისთავად აღარ შევიძეთ, მაგრამ რა ცოტა კი მე აღარ შემომქონდა, ისე ძალიან ნაკლები მაქვს, მაგრამ არიან ხალხი, რომლებსაც ძალიან დიდ რაოდენობის აქვს ამოსაკეთი. მე პირადად აღარ შემოვიტან პარკს ახლა, იმიტომ კალორმორჩილი ვარ და არ უნდა იყრებოდეს, არ უნდა ნაგავიადეს და ბოლოს მაინც აგერ ახლა მაგალითად იქაც რაცამ გამოიარა და არასწორი საქციელია. ამან გააფუჭა ყველაფერი. ეს ჩვენი კულტურა ეს არის მეტი არაფერს პარლამენტის ფერაფერს. თქვათ რომ მოდი აი ამ დროს გაძლევ, გახარჯიან, როცა დახარჯა და სხვა რამე მოიგონე. ეს პარკები რაც არის შემოსული ქვეყანაში კაცო დაიწყო, როცა იქნა ხო გამოილვა. ვინც აწარმოებს მივიდეს და უთხრას რომ ესა, ეკა გამოლი, აუწერე, ისა ხო ყავს ხალხი. აღწერე და იმას რომ გამოლებს აღარ მისცე გასაკაც სხვა საქმე მიეცი. და გაიხარჯება, ხო გაქრება. ორთვეში, სამთვეში ესა სულ ყველაფერი გაქრება. ხალხის გადავა ნელ-ნელა სულკებით პარკებით და ეხლა ეგრე უცეფა, მინდა წაიღოს კაცმა იცის რა ხდება ქვეყანას. როგორ შეიძლება ამაზე არავინ არ ყოფილა საერთოდ ამ თემაზე არ ყოფილა ეს ვის მეც სხვისგან შეიძლება ჩვენად იმის დროც არა გუშინ 2 საათამდე ვიმუშავე ახლა ვალაგებდი მაღაზიასა და მე ტელევიზორსაც ვერ უყურებ ვის გამნა მიიღო გაფრთხილება ეს გამნა მიიღო მაშინ უნდა დაიბარონ მეწარმეები როგორც იყო ხოლმე ადრე და უხსნარ განუმარტონ მაგრამ ეს კი არ უნდა დაიბარონ ის თვითონ საიდანაც მოდის ის ყველაფერი აი იქიდან უნდა დაიწყონ და ყველაფერი მოისპობა მე საიდან ავიღებ თუ არ იქნება მე იმას ვიღებ ამ კარაქია ბრინჯია თუ რასაც ქვეყანაში არსებულია მე ხო არა ვარ შემომტანი ამის მე ვარ მესამე ხელი მე კიდე გადასახადებს ვიხდი აქედან ხო და ჩემგანა მე ყველანაირი ფაქტურას ვაკეთებ მაგრამ ჩემგან რაზე უნდა დამაჯერონ 500 ლარი დაგაჯარიმოს შენა შედის მაღაზიაში 300 ლარი საქონელი უძებს და 500 ლარს უწევს ჯარიმასა კანიშ ნეუბნები წადი ქვეყნიდანაო აგდებ იმასო აგდებ რა გიხა მე ვარო კანონი ჩემია მე ვიცი ახლა და მე მოული რასაც ვიზავო და ესე არ შეიძლება კაცო გადათვალო ხალხი აღარ დადის ქუჩა მუთვილი არაგათნაცკერი თრიალის გადიოდა ხოლმე დედას უტირებ მგლებსაო რომ მიდიან მოგიყვებთ ახლა ერთ პატარა მომენტს ერთი ის არის რა ქვია მე ცხოვრე და სამი ცხვარი ყავს და ერთი ძაღლი ყავს და მიდიან მღერიან დედას უტირებ მგლებსაო გლები სამი ცალი მგილი სერზიარი გამოიქცევიან გლები შეჭამე ერთ ცხვარს წავა მე ცხვარი და ძაღლი ყიდის წავა და ბოლოს არჩებია ერთი ქალბატონი ცხვარი ზის შუაში და გარჩება ეს ძაღლები და მღერიან დედას უტირებ მგლებსაო და სერზე ორი მგელი არის დარჩენილი ერთი შეჭამეს ამ ძაღლებმა ტირიან ცხვარები აღარ არის შეჭამ ეს ხალხი აღარ იქნებიან წავლენ სულ წავლენ მე საიდან უნდა აკრიფო გადასახადი პეტრე პავლე ივანე შენოფლის პარკები რო არ იყოს აი რაში უნდა ჩააწყო მოსახერხებელი იყო პარკით კი მოსახერხებელია მაგრამ ძალიან სიბინძურე და ის არის ხასადაყრია ხასადა და მაგაში არა ცუდია ძალიან კი აზიანებს ბუნებასა იმიტომ რომ ქუჩაში ყრია სულ არა ჯობია რომ სუნკით ნატრი სუნკები ვიყიდოთ და იმითი ვატარო ჩვენი რასაც ვიყიდით შენაძენსა ბუნებისთვის საზიანო იქნება მივესალმები რომ აიკრძალოს
დღეიდან ასევე ნარკოტიკული, ფსიქოტროპული ან ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების ზემოქმედების ქვეშ ავტომობილის მართვა კრიმინალიზებული ხდება. ნარკოტიკული, ფსიქოტროპული ან ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების ზემოქმედების ქვეშ ავტომობილის მართვა დაისჯება ჯარიმით ან და 1 წლამდე თავისუფლების აღკვეთით. ცვლილებები სისხლის სამართლის კოდექსში შედის 1 აპრილიდან ამოქმედდა იმ შემთხვევაში, თუ ზემოქმედების ქვეშ ავტომობილის მართვის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესი დაირღვა, რამაც ჯანმრთელობის ნაკლებად მძიმე დაზიანება გამოიწვია, ქმედება დაისჯება თავისუფლების აღკვეთის ვადით 2-დან 5 წლამდე. თანამდებობის დაკავების ან საქმიანობის უფლების ჩამორთმევით ვადით 3 წლამდე ან უამისოდ ჯანმრთელობის მძიმე დაზიანების ან ადამიანის სიცოცხლის მოსპობის შემთხვევაში სანქციები კიდევ უფრო მკაცრდება. როგორია ამ საკითხზე მძღოლებისა და მოქალაქეების პოზიცია? ვნახოთ გამოკითხვა. რაც შეეხება ნარკოტიკული საშუალების თხრობის ქვეშ, აქ საუბარი არის მე როგორც ნარკოლოგი ზუსტად ამ მიმართულებას მინდა გავცე პასუხი თხრობის ქვეშ ყოფნა. ბუნებრივია მნიშვნელობა არ აქვს ხა ადამიანი ვისი თხრობის ქვეშ იმყოფება. კიდევ ერთხელ ხას უსვამ, კარგად მინდა ეგ სიტყვა გამოვიყენოთ და გავიაზროთ რასთან არის საქმე. თხრობის ქვეშ, ანუ ზემოქმედების ქვეშ. ადამიანი იმყოფება თხრობის ქვეშ და მართავს ავტოსატრანსპორტო საშუალებას. ხალ ფიქრობ, რომ რაიმე დისკრიმინაციული მიდგომა არის ეს პირიქით შესაძლებელია როგორც მისთვის და ასევე სხვა პირთათვის ეს ერთგვარი პრევენციული საკითხიც იყოს და ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე იხსნას აღნიშნულმა პრობლემის მოგვარება. თუ მოგვარდა, რა თქმა უნდა, მე გულისხმობ თითოეული ინდივიდის დონეზე უნდა მოგვარდეს ეს. ნარკოტესტირება, რომელიც ეხლა ამ ეტაპზე შემოტანილი აქვს სპეციალური ტესტები შინაგან საქმეთა სამინისტროს, პრაქტიკულად შეგვიძლია ჩვენ განვიხილოთ როგორც სელექციური ნაწილი, ანუ მხოლოდ ნარკოტესტით, ანუ ნერწყვის ტესტის მეშვეობით არ ხორციელდება პიროვნების უშუალო დასჯა. არა, ეს არის პრაქტიკულად სელექცია, ვინ გადაიყვანონ შემდგომ კლინიკური ზემოქმედების დასადგენად. აქ ყველაზე დიდი მნიშვნელობა ენიჭება არა იმას, რომ რამდენი საათის წინ მოიხმარა და მის ორგანიზმში არის თუ არა, არამედ იმას, რომ არის თუ არა ის ზემოქმედების ქვეშ, ანუ თხრობის ქვეშ. ეს თმა უნდა დაადგინოს, სელექცია გაუკეთოს, ვინ გადაიყვანონ და ვინ არა. ამის შემდეგ იწყება უკვე კლინიკური კვლევა. ბუნებრივი ამის შემდეგ იწყება კლინიკური კვლევა, რაც აბსოლუტურად დამოკიდებული იქნება, ნამდვილად იმყოფება თუ არა პიროვნება თხრობის ქვეშ და რაც შეეხება მეორე ჯარიმა კი აუცილებელია. ანუ მისაღებია თქვენთვის ეს სასჯელი მძღოლებისთვის? ჩემი აზრით კარგია, იმიტომ რომ ანუ არ არის საუცილებელი რომ ეწეოდნენ მანქანაზე მჯდომები ანუ. კარგია, ძალიან კარგია. ანუ უნდა ისჯებოდეს? კი, დიახ. ჯესურა ცხოვრება გვაქვს და ვისენდო, წესი რა, ასეთი არ არის, მე მგონი მძღოლი. პრომეტი უნდა იყოს. წესი თუ აღარა უნდა დააშავოს. ჯესურა ვარ და ვერ ვენდობი რა, ზოგიერთსაც ვერ ვენდობი, რომ ვაკვირდები თვალებზე სახეზე რომ მიყვანს ადგილამდე რა ვიცი რა. არა, უნდა იყოს. ლოთობაზეცა და იმაზეცა. უნდა იყოს. ეგ აუცილებელი. ხი არა ჯარიმა იქ. ფულადი ჯარიმა. ხო, მაგრამ ციხე ყველაფერი დაიჭირო. ჯერვი დააჭერე, მათო იჭერე, რომ კულელები და ისინი არიან და. ჯარიმა უფრო მიზანშეწურებაა, ციხე რა თუ უნდა იყოს. 1 აპრილიდან ანუ დღეიდან დაგროვებითი საპენსიო სქემიდან გასვლის მსურველებს სისტემის დატოვების უფლება მიეცათ. კერძოდ საუბარია იმ დასაქმებულ პირებზე, რომლებიც 2018 წლის 6 აგვისტოს 40 წლის ან მეტი ასაკის იყვნენ. აღსანიშნავია, რომ 1 აპრილის სქემიდან გასვლისთვის განსაზღვრული მინიმალური ვადაა, თუმცა ეს თარიღი ინდივიდუალური იქნება. კერძოდ კი პირები, რომელთაც ამის უფლება აქვთ, დაგროვებითი საპენსიო სისტემიდან გასვლას 1 საპენსიო შენატანის განხორციელების, ანუ ხალფასის ჩარიცხვის დღიდან 3 თვის შემდეგ შეძლებენ. როდის განხორციელდა 1 საპენსიო შენატანი, ამის გადამოწმება მოქალაქეებს საკუთარ საპენსიო ანგარიშზე შეუძლიათ. ამასთან მნიშვნელოვანია, რომ სქემიდან გასვლისთვის პირებს 2 თვიანი ვადა აქვთ, ანუ სისტემიდან გასვლა 1 აპრილიდან 31 მაისის ჩათვლით იქნება შესაძლებელი. იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნულ პერიოდში პირი საპენსიო სქემას არ დატოვებს, ის სისტემის მონაწილედ დარჩება. ეგ არ არის სწორი. მე იქნება ვერ ვახწევ იმ საპენსიო ასაკსა. ის თანხა სად უნდა წავიდეს? ეგ არ არის სწორი. და ძალიან ბევრი ხალხი უკმაყოფილოა მაგ საკითხზე. ნებაყოფლობითი უნდა იყოს. რატომ ფიქრობთ ასეც? იმიტომ რომ არ ვენდობი მთავრობას, რომ
პენსია გვექნება. ნებაყოფლობით უნდა იყოს შვილი ეგ დაგროვებითი პენსიაი. იმიტომ რომ ახლა ზოგს ახლა არ აგვაქვს რომ დავაგროვოთ და აი მე ავიღოთ არა. ხო შეიძლება რომ არ დავაგროვოთ და ისე ავიღოთ პენსიაი. და მაგდასაგროვებელი შვილო ბანკებმა გაგყიდეს და ბანკების უნდებით. სად არის დასაგროვებელი პენსია შვილო? გაიხდი. უნდა იყოს ნებაყოფლობითი. ჩემი აზრით ნებაყოფლობითი უნდა იყოს. გარდა ამისა დღეიდან კიდევ რამდენიმე რეგულაცია ამოქმედდა, რომელსაც მოკლედ მიმოვიხილავ. კერძოდ ამოქმედდა საკრედიტო საგარანტიო მექანიზმი მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერისთვის. კონკრეტულად კი ინიციატივა მცირე და საშუალო ბიზნესის იმ ნაწილს ეხება, რომელსაც ცესხის აღების დროს ბანკში ჩასადებად საკმარისი ქონება არ აქვს. სახელმწიფო დაუდგება გარანტულად ასეთ ადამიანებს, რომ კომპანიამ ცესხი აიღოს და ბიზნეს პროექტი განახორციელოს. ასევე დღეიდან ყურძნისეული წარმოშობის სპირტიანი სასმელების წარმოებას ტექნიკური რეგლამენტი დაარეგულირებს. ყურძნისეული წარმოშობის სპირტიანი სასმელებია ბრენდი ჭაჭა და მაგარი სასმელები. როგორც ღვინის ეროვნულ სააგენტოში განმარტავენ, ტექნიკური რეგლამენტი მიზნად ისახავს ყურძნისეული წარმოშობის სპირტიანი სასმელების წარმოების, გადამუშავების, დისტრიბუციის ეტაპებზე რეგულირების ერთიანი პრინციპების განსაზღვრასა და მომხმარებელთა უფლებების დაცვას. და კიდევ ერთი სიახლე მოქალაქეები, ვინც ქაღალდის უვადო პირადობის მოწმობას ფლობენ, საქართველოს მოქალაქის პასპორტსა და პირადობის ელექტრონულ მოწმობას მიმდინარე წლის 1 აპრილიდან 1 მაისამდე სრულიად უფასოდ მიიღებენ. ეს იყო ის რეგულაციები, რომელიც დღეიდან ამოქმედდა, ცვლილება შეგახსენებთ, რომ 6 სხვადასხვა სფეროს შეეხება.